ჩვენ არჩევნები წააგეთ თუ არა? წავაგეთ. აღიარეთ? ვაღიარეთ. რატო დავიხართ აბა იმაზე ამ ყაჩაღების წინას? ყაჩაღები სად დავდივარ? ყაჩაღები ქვია ეგ ქუჩაში, იგენ წააგო არჩევნები. გამოდიან და თოფენ და რაც არის და უბედურობა. წააგეთ თუ არა? წავაგე მერე? მაგრამ ეს ხო არის რომ არჩევნები კარგად ჩატარდა. იმ ხალხი რომ არ ქუჩაში, არ წააგო არჩევნები? იმათმაც წააგეს ბატონო. აბა რა ვუნდებია? ცუდად ჩატარდა არჩევნები, მაინც ახალი არჩევნები გვინდა. რა ჩატარდა ცუდად? ოი, გაჟონა. რამ კაი რა თუზმა ხარ რა. მე დისპატიკებ პიროვნულად გაჟონა და გამოვწონდა კიდო. აი არის მაშინ შარვაში უნდა გაათავო და გარეთ გამოგივიდე რა. მე მშვიდობას მივედ, აი, ომი არ მინდა. ხალხო, გერიხეზე თაზე მშვიდობიანი წაიგა. აა და ბავშვებს რო ცემენ პოლიციელები ის არ მოგწონთ? ვინ ბავშვებს, ვინ? გუშინ არ ცემეს, მაგრამ რამდენი ცემეს? ხო, რა, აბა მილიცია, მე ბიჭო, მაგენის მოხდება, მაგრამ დაძა რომ შევაგინო. პოლიციას დიდაზე ფეხს არ დამაგარებენ, ისე შევაგინენ წიღეში. კლასი არა, რომ მგონია და არც ისე ხოშტარია და რა, სააკაშვილი ამას მგონია.